კოლეგებო, სხვა განახლებული აქვს თქო დაიკავთ ადგილები. Stoma განახლებულია. Გადავდიოთ კანონ პროექტების განხილვაზე. Პირველი გახლავთ სურსათისა და დანაკარგებისა და მისი ნარჩენების შემცირების და სურსათის შეწირულობის შესახებ კანონშრომა მესამე მოსმენით მოხსენებული ქალბატონი ნინო წილოსანი, ხათია წილოსანი. Მოგესალმებით კოლეგებო, მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ კანონს სურსათის ნარჩენების მის შეწირულობის და დანაკარგების შესახებ. Მინდა აღნიშნო, რომ მეორე მოსმენის შემდეგ იურიდიულ დეპარტამენტთან კონსულტაციების შედეგად და რედაქციასთან მუშაობის შედეგად მხოლოდ მცირეოდენი ტექნიკურ რედაქციული ცვლილებები განხორციელდა, არსებითი ცვლილება კანონ პროექტს არ განუცდია. Redacțiunile case ce neșunebi araris, am mai pagat ce nu ali, s-a dat să codești cele ce tanșe să fie proiecte actuale. Cele pe araris. Redacțiunile ce neșunebi araris, mesa mi am proiect ce sursati scovele, s-a comis un neblobis veterinarista, medicinita, n-am scenarietă, dar scodești cele ce tanșe să fie. Uțula de tarit, ar putea. Redacțiunile case ce neșunebi araris, da, bolo proiecte am pagat ce n-ar ce nebis martis, scodești cele ce tanșe să fie mesa. Ცვლილებები არ განხორციელებულა. Არც რედაქციულ ხასიათს შენიშნები არის, დასმის სიტყვა თუ გსურთ. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც კანონ პროექტის ინიცირებაში იყო ჩართული, ასევე ექსპერტებს, ჩვენს პარტნიორებს, საერთაშორისო ექსპერტებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც პირველ და მეორე მოსმენაზე მხარი დაუჭირა კანონ პროექტს და მინდა გთხოვოთ, რომ მესამე მოსმენითაც მხარი დაუჭიროთ, იმიტომ რომ აღნიშნული კანონ პროექტი მნიშვნელოვან წილად შეცვლის დღეს არსებულ ვითარებას სურსათის ნარჩენების შემცირების კუთხით და იქნება მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. დიდი მადლობა. Მადლობა, საკითხი განხილულია. Შემდეგი გახლავთ საქართველოს საჰაერო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მესამე მოსმენით მოხსენებული თავდაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი გრიგოლ გიორგაძე. Მოგესალმებით. მოგახსენებთ, რომ კომიტეტზე მესამე მოსმენით განხილვისას რედაქციული ხასიათის შენიშვნები არ განხორციელებულა. Რედაქციული ხასიათის შენიშვნები არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ. Არა, მადლობა. Მადლობა, საკითხი განხილულია. Შემდეგი ორგანო კანონში საქართველოს საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მესამე მოსმენით მოხსენებული ბატონი დავით მათიკაშვილი. Მოგესალმებით, კოლეგებო, წარმოგიდგენთ საქართველოს ორგანული კანონის პროექტს, საქართველოს ორგანულ კანონში, საარჩევნო კოდექსში, ცვლილების შეტანის შესახებ მესამე მოსმენით. გადაგაცნობებთ, რომ მეორე მოსმენის შემდეგ ან მხოლოდ რედაქციული ხასიათის ცვლილებები, არსებითი ცვლილება არ განუცდია კანონ პროექტს. Რედაქციული ხასიათის შენიშვნები არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? Არა, მადლობა. Მადლობა, საკითხი განხილულია. Შემდეგი დღის წესრიგის 24 საკითხი საჯარო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილება პირველი მოსმენით მოხსენებული ბატონი გივი მექანაძე. მოგესალმებით კოლეგებო, წარმოგიდგენთ პირველი მოსმენით საჯარო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებებს მოგეხსენებათ, რომ შარშან ფრაქცია ქართულ მოოცნებამ დააინიცირა ცვლილებები, რომლითაც საჯარო სამსახურის შესახებ კანონში გაჩნდა ცალკე თავი, რომელიც აწესრიგებს სტაჟირებას საჯარო დაწესებულებებში. ამ ცვლილებების საფუძველზე შესაძლებელი გახდა, რომ სტაჟირება უკვე ითვლება სამუშაო სტაჟში და ძალიან ბევრი ახალგაზრდა სარგებლობს ამ სისტემით. ეს არის მართლა ძალიან მოქნილი და კარიერულ წინსვლაზე ორიენტირებული სისტემა, თუმცა წელს ჩვენ ვაინიცირებთ და დავაინიცირეთ და ახლა წარმოგიდგენთ ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც
ჩვენ სტაჟირების სქემა გადაყვავს აბსოლუტურად ევროპული ყაიდის საერთაშორისო პრაქტიკაში დაფუძნებულ წამყვანი ქვეყნების პრაქტიკაში არსებულ სისტემაზე, რომლითაც ყველა სტაჟორი, ვინც კი საჯარო დაწესებულებებში სტაჟირებას გაივლის, მიიღებს შესაბამის ანაზღაურებას. ამისთვის, რა თქმა უნდა, განსაზღვრული არის კონკრეტული თანხები, რომელსაც მე მეორე კანონ პროექტის კონტექსში წარმოგიდგენთ, და შესაბამისად ის სტაჟი, რომელიც უბრალოდ ის სტაჟირების პროცესი, რომელიც სტაჟში ჩაითვლება, ამასთანავე გახდება ანაზღაურებადი. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ ეს ამ კანონის მიღების შემდეგ მთავრობამ გაატაროს შესაბამის ერთი თვის ვადაში ცვლილებები კანონქვემდებარე აქტებში და საბოლოო ჯამში კანონი ძალაში შევიდეს 2024 წლის 1 იანვრიდან. ეს არის ძირითადი შინაარსი, რაც ეხება საჯარო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებებს. კითხვები თუ არის? კითხვები არ არის. ხათია ძიმოს. მადლობთ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ინიციატივა, რომელიც გააუმჯობესებს და ხელს შეუწყობს მოტივაციის გაზრდას, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომ მათ საჯარო სამსახურში დასაქმების მეტი ინტერესი გამოხატონ. ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში კერძო სექტორი იყო სერიოზულ კონკურენციაში, სწორედ იმის გამო, რომ არ ხდებოდა ანაზღაურება და, რაც უფრო მთავარია, სტაჟირების გავლის შემდეგ სტაჟში არ ხდებოდა ჩათვლა ამ გავლილი პერიოდის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა. ბატონ გივი, პირველი მოსმენისთვის შეიძლება ეს ცოტა ნაადრევი იყოს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მეორე მოსმენაზე დასუსტება გარკვეული საკითხები, მაგრამ მაინც თუ გაქვთ მოაზრებული, დაახლოებით რა რაოდენობის ადამიანებზე შეიძლება იყოს ეს მორგებული, იმიტომ რომ ბიუჯეტთან არის დაკავშირებული და წინასწარ უნდა მოხდეს ბიუჯეტში ამ საკითხების გათვალისწინება. თუ აი შესწავლილი თუ გაქვთ სხვადასხვა უწყებების მიხედვით, მოთხოვნა რამდენია სტაჟირების რესურსისათვისების და შესაბამისად უკვე დათვლილი ხარჯები ამ საკითხის სწორად განსაზღვრისათვის. მადლობთ. ალექსანდრე აქუიაშვილი. ბატონო გივი, თქვენ კი მეთქვით, რომ ეს არ ეხება ამ კანონს, მაგრამ მე მაინც უნდა ვიკითხო. სტაჟორის ესეთი ფუნქცია არის, მათ შორის, რომ ის სწავლობს, ხო, რაღაცა სწავლობს, რაღაც უნარებს იღებს და ამიტომაც ძალიან ხშირია ხოლმე, რომ სტაჟირება ხელობასაც არ გადაუხავს. გააჩნია სიტუაცია, რა თქმა უნდა, და გააჩნია სტაჟირებას. ხო და აი თავდაც სამინისტრო ხო გეუბნება, რომ წვევანდელებიო სწავლობენო და ამიტომ არ უნდა გადაუხადოთ ეს 10 ხელფასიო. არ არიანო სულფასოვანი შრომა არ არისო ეს. ხო და თუ ქართული ოცნება ჩამოყალიბდა, რომ ახალგაზრდა ბიჭს გოგოს თუნდაც ასეთი ტიპის საქმიანობის, რომელიც სწავლებას გულისმობს, ხელფასი უნდა უხადოთ 500 ლარიდან. არ შეიძლება რომ წვევანდელს მინიმუმ აიგივე მაინც უხადოთ? ანუ ეს 400-500 ლარი თქვენ რო გააჟღერეთ, აი აქედან დაიწყოს წვევანდელის ხელფასი. მე მესმის, რომ თქვენ ამ კანონს არ ეხება, მაგრამ პრინციპის დონეზე, რადგან პრინციპებზე საუბრობთ ახლა, ხო? აი თუ ვაღიარებთ, რომ ეს არის, ხო შეიძლება სხვა სფეროებზეც გავავრცელოთ და არ იყოს საჯარო სექტორში დასაქმებული ისეთი ადამიანი, რომელიც, ასე ვთქვათ, უფასოდ ვამუშავებთ, ან ვასწავლით. მადლობა. მიხეილ სარჯულაძე. ამ საკითხს მინდა ბოლოს რაც იყო წამოწეული კითხვა დაუკავშირო. ამ შემთხვევაში ჩემთვის საინტერესოა, რამდენად შეიძლება საზომად გამოყენებული იქნეს ან ერთ შემთხვევაში, ან მეორე შემთხვევაში და ერთმანეთთან შედარება იყოს კრიტერიუმი ასეთი ანაზღაურების ოდენობის განსაზღვრისთვის. საერთოდ გონივრულია თუ არა ამ შემთხვევაში ეს საზომებად შეპირისპირება, ასე ვთქვათ, ამ ორი კატეგორიის. მადლობა. კითხვები ამოიწურა, გისურვებთ ბატონო. მადლობა კოლეგებო შეკითხვებისთვის. ხალხთან ხატია, მადლობა მხარდაჭერისთვის და პოზიციის დაფიქსირებისთვის. მოგეხსენებათ, რომ შარშან ჩვენ რა ცვლილებებს დავამტკიცეთ იმის მიხედვით, საჯარო დაწესებულებას შეუძლია მიიღოს სტაჟორად 1-დან 12 თვემდე ვადით ადამიანი, რომელსაც აქვს უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დიპლომი, ან პროფესიული სასწავლებლის დამთავრების შესაბამისი სერტიფიკატი, ასევე დამამთავრებელი კურსის ბაკალავრიატის სტუდენტებსა და
profesorul sastavlebis meore წლის მსმენელებსაც შეუძლიათ ამ ფორმატში მონაწილეობის მიღება და მინდა გითხრათ რომ თვითოულ დაწესებულებას შეუძლია მიიღოს თავის საშტატო შემადგენლობის არაუმეტეს 10%-ისა. Ანუ თუ პირობითად 100 ადამიანი მუშაობს შტატით კონკრეტულ დაწესებულებაში, მხოლოდ 10 სტაჟორის მიღების შესაძლებლობა ეს არის ზედა ზღვრული ჭერი. Ჩვენ ამ წერის მიხედვით საშუალოდ დავთვალეთ თუ რამდენ ახალგაზრდაზე შეიძლება ეს გავრცელდეს. Რა თქმა უნდა, აქ გათვალისწინებული ყავს 63-ვე მუნიციპალიტეტის როგორც მერიები, ასევე საკრებულოები, ასევე მთავრობის ან ცენტრალური ხელისუფლების როგორც ცენტრალურ დონეზე აზირებული, ასე ვთქვათ, უწყებები, ასევე რეგიონული წარმომადგენლობები. Ასე ვთქვათ, ზუსტი ციფრი გამიჭირდება რომ გითხრათ, მაგრამ წლის განმავლობაში ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია დაახლოებით 5000 ახალგაზრდის სტაჟირებაზე გავიდეთ, რაც ფიქრობთ რომ საკმაოდ ესეთი ზომიერი და რაც მთავარია სექტორისთვის მნიშვნელოვანი, ანუ ეს მნიშვნელოვანია როგორც ახალგაზრდებისთვის, რომ მათ სწავლის დამთავრებისთანავე შეძლონ რომ თავისი თეორიული ცოდნა გაიმყარონ პრაქტიკული უნარჩვევებით და იფიქრონ კარიერულ წინსვლაზე. ასევე რა თქმა უნდა, საჯარო სექტორისთვის მნიშვნელოვანი არის ახალი კადრების აღზრდის ფორმატი და ვფიქრობთ რომ დაინტერესება, როგორც თქვენ ბრძანეთ თქვენს გამოსვლაში, ბევრად უფრო გაიზრდება, როდესაც ახალგაზრდას გარდა იმისა რომ ის რაც შარშანი ვიღეთ უკვე წამახალისებელი იყო, როდესაც ჭირდა სტაჟის დაგროვება იმისთვის რომ ღია კონკურსებში მონაწილეობა მიეღოთ, ახლა ეძლევა საშუალება რომ კიდევ უფრო მეტი დაინტერესება ქონდეს, იმიტომ რომ კონკრეტულ ანაზღაურებად სტაჟირებაზე არის საუბარი. შესაბამისად ჩვენი გათვლა არის რომ წლის განმავლობაში 5000 ახალგაზრდა ძალიან რეალური ციფრი არის მთელი საჯარო სტრუქტურების, ასე ვთქვათ, გათვალისწინებით. თუმცა ეს ციფრი შეიძლება იყოს მცირედით ნაკლები, ან შეიძლება ცოტათი მეტიც კი იყოს, ანუ ზუსტი გათვლების აქაც ის მომენტი არის, რომ ჭერი გვაქვს ჩვენ 10%-ზე აღებული და შესაძლოა მაგალითად, ანუ ჩვენ მთლიანად მაქსიმუმიც არ გავთვალეთ და ამიტომ პლუს მინუს შეიძლება რაღაც განსხვავება იყოს იმ ციფრთან მიმართებაში, მაგრამ საშუალო ციფრი ეს არის. ბატონ სანდრო, თქვენ ამ დიდი პატივის ცემით კითხვას მისვლოთ და თქვენმე პასუხობთ ამ კითხვას. Და მეუბნებით რომ ვიცი რა პასუხსაც მეტყვით და მეტყვით რომ ეს კანონი არაფერ შუაში არ არის. მართლაც არაფერ შუაში არ არის ეს კანონი და როგორ გიპასუხოთ? ამიტომ მოგიწოდებთ ისევე როგორც კომიტეტზე რომ დააყენოთ ეს საკითხი საკანონმდებლო ინიციატივის სახით და განვიხილოთ, რასაც თქვენ ბრძანებთ და ნახოთ რა დისკუსია შედგება ამასთან მიმართებაში. Და ბატონო მიხელ, ნუ გასაგები აბსოლუტურად სხვადასხვა თემებს ვეხებით ახლა და აბსოლუტურად ერთი მეორესთან რაღაცა ეგ პარალელის გავლის არანაირ საფუძველს არ იძლევა, მაშინ როდესაც საჯარო სექტორში ჩვენ ახალი კადრების მოზიდვას, მათი უნარების განვითარებას და ახალი კადრების აღზრდაზე ვართ ორიენტირებული. ის რასაც ბატონი სანდრო გვთავაზობს აბსოლუტურად სხვა მიმართულებაზე არის. Გვაქვს აქ საუბარი და შესაბამისად რა თქმა უნდა აქ ამაზე საუბარი გადამეტებული იქნება. ძირითადად ეს არის ჩემი პასუხები. მადლობთ, დაწესებები არ არის თანამშრომლის არსურს გამოსვლა. ამ პაკეტში შედის მეორე პროექტი საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ განვითარება პირველი მოსმენით. დიახ, აქ უკვე გვაქვს ჩვენ კონკრეტული ცვლილებები, რომელიც უშუალოდ ეხება ანაზღაურების ნაწილს და განსაზღვრული გვაქვს ორი კატეგორია, ესე რომ ვთქვათ, პირველი ეს არის ზოგადად რაც უნდა გავრცელდეს და გათანამრებული გვაქვს ანაზღაურება საჯარო დაწესებულების მესამე კატეგორიის უმცროსი სპეციალისტის თანამდებობისათვის დადგენილ პირველ სახელფასო კოეფიციენტთან შესაბამისობით, რაც დაახლოებით 400-500 ლარის ოდენობა არის
Magram amam droulat, mogexenebat rom chven miqebuli gvaqs kanoni deficituri profesiebis shesakheb da tu am mimartulebit ari stajori uqebas tu aqs amis sashualeba sheuzlia stajors am mimartulebit ganusazgros anazgaureba რომელიც იქნება არაუმეტესი საჯარო დაწესებულების მეორე კატეგორიის უფროსი სპეციალისტის თანამდებობისთვის დადგენილი მეორე სახელფასო კოეფიციენტის, რაც დაახლოებით 1000 ლარის ოდენობა. ეს არის ძირთა ცნობები. ნამდვილად კითხები ხათეცოს. მადლობთ ბატონგივი. Საჯარო სამსახურის შესახებ კანონში არსებული, ასე ვთქვათ, ანაზღაურება კიდევ უფრო მეტად წაახალისებს ამ თქვენს მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია ამ ადამიანებს. უბრალოდ აქაც შემდეგ კითხვა რო არის, ჩვენც რომ ყოველწლიურად ხდება ხელფასების ინდექსაცია და მატება საჯარო სამსახურში, ამ შემთხვევაში სტაჟიორთან მიმართებაში როგორ იქნება ეს წესი გავრცელებული, ამაზეც რო გვითხრათ. მადლობა. გისმენთ ბატონგივი? გამომდინარე იქიდან, რომ ეს კანონი ძალაში შევა 1 იანვრიდან, შესაბამისად ის მატება, რომელიც ბიუჯეტით არის გათვალისწინებული, ამ ეტაპზე არ არის განხილული, იმიტომ რომ პირველადი საწყისი მოცემულობა გვაქვს, თუმცა შემდეგ წლებში თუ ანალოგიურად გაგრძელდა მატების, ანუ სახელფასო მატების პოლიტიკა, ეს საკითხი დამატებით განხილვებთან იქნება დაკავშირებული. ჩვენ მქონდა არაერთ უწყებასთან კომუნიკაცია, ძირითადად გეტყვით, რომ ამ უწყებების, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების, როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ დონეზე წარმომადგენლების მხრიდან იყო ძალიან აქტიური კომუნიკაცია იმის თაობაზე, თუ ბიუჯეტში როდიდან გაითვალისწინონ ეს თანხები, და ჩვენ საბოლოოდ შევჯერდით იმ პოზიციაზე, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ეს საკითხი საკანონმდებლო ცვლილებების გადის საშემოდგომო სესიაზე, ზუსტად ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც ჩვენ ვიხილავთ 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტს, და შესაბამისად იქიდან გამომდინარე ადგილობრივი თვითმმართველობა შესაბამის ბიუჯეტებს ამტკიცებს მუნიციპალიტეტებისთვის და ასე შემდეგ, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით მიზანშეწონილი და მიზანმიმართული იქნებოდა, რომ 1 იანვრიდან აგვემოქმედებინა და ყველას გაეთვალისწინებინა საკუთარ ბიუჯეტში ის ასიგნებები, რომელიც თავისი საშტატო შემადგენლობის 10%-ისთვის კონკრეტულ, ასე ვთქვათ, სტაჟირებასთან იქნებოდა, ანაზღაურებასთან იქნებოდა დაკავშირებული. ამიტომ ამის შესახებ როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ ხელისუფლების დონეზე ყველა ინფორმირებული არის. მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მოლოდინი აქვს სახელმწიფო უწყებებს და მოლოდინის რეჟიმში არიან ამ ცვლილებებს, როდის დავამტკიცებთ, რომ გამოაცხადონ კონკურსები, დაიწყონ კონკრეტული აქტივები იმისთვის, რომ მოხდეს ახალგაზრდების მიღება სტაჟირებაზე, და შესაბამისად ის სახელფასო კოეფიციენტი, რომელიც შკალით არის განსაზღვრული და რომელიც აი ამ ცვლილებებითაც დამტკიცდება, ყველას მისცემს საშუალებას, რომ გასკვლავთ თანაბრად განსაზღვროს ეს მოცემულობები და აიმე განსხვავებები აი ამ ანაზღაურებებს შორის არ იყოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში თუ ქალაქებში. შესაბამისად ამ ეტაპზე ის 10%-იანი მატება ამას არ შეეხება, იმიტომ რომ კანონ პროექტი ჯერ განხილვის სტადიაშია და როდესაც მიღებული იქნება, ჩვენ უკვე ბიუჯეტი დამტკიცებული გვექნება. თუმცა, როგორც ვამბობ, თუ შემდეგ წლებშიც ტენდენცია ზრდის, სახელფასო პოლიტიკა იქნება გატარებული, სავარაუდოდ ეს დამატებითი მსჯელობის, განხილვის და გადაწყვეტილების მიღების საგანი იქნება. რომან გოცელიძე. ზი ამ კანონის მიღების შემდეგ უკვე არანაზღაურებადი სტაჟირება იგრძელება საერთოდ? დიახ, პატრონ რომან, არავის არ ექნება შესაძლებლობა ოფიციალურ სტაჟირებაზე მიიღონ ნებისმიერი პირი ისე, რომ მას ანაზღაურება არ მისცენ. ჩვენ შევისწავლეთ პარლამენტის კვლევითი ცენტრის დახმარებით ევროკავშირის წევრი ქვეყნების პრაქტიკა და მაგალითისთვის გეტყვით, რომ გერმანიაში დაუშვებლად არის მიჩნეული, რომ სტაჟირება ხორციელდებოდეს გარკვეული ანაზღაურების გარეშე. და ბევრი სხვა ევროკავშირის წევრი ქვეყანა, რომელიც აბსოლუტურად ხარს უჭერს იმას, რომ ახალგაზრდებმა გარკვეული ანაზღაურება უნდა მიიღონ. ამიტომ რაიმე ფორმით
განსხვავება რომ იყოს ანაზღაურების გარეშეც და ანაზღაურებადიც უკვე დისკრიმინაციულია და პირდაპირ კონსტიტუციასთან შეუსაბამობაში მოვა და ჩვენი მიზანი არის რომ რა შეიძლება მეტად წავახალისოთ ახალგაზრდები იმისთვის რომ აქტიურად ჩაებან სტაჟირების პროცესში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ახლად დიპლომირებული ახლად დამთავრებული ახალგაზრდებისთვის რომლებიც ამ ფორმით შეძლებენ თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამყარებას და შემდგომ განვითარებას და კარიერულ წინსვლას. ამიტომ რაიმე გამონაკლისის დაშვება პირდაპირ გეტყვით არც კანონმდებლობასთან არის შესაბამისობაში და ინიციატორებსაც მიუღებლად მიგვაჩნია, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც სტაჟირების ამ სისტემაში იქნება ჩართული, აუცილებლად უნდა მიეცეს მას ანაზღაურება. Arăți cu dica un proiect iar am apetezia, ești de tine, și echit cu amac la dauși de bata, ahloi, te se da ce viugeți. Da, gârdi sau lis zebi ar se vopstuara. Mă dat tot am causat la rea ni stagiori, da, bă, tu vreau să-i ghivi, arăți să pot după sus stagiori. Nu, ati la rea, pira, bita, tom, bapta, jot, o să da, ati, an, urmoți la rea. Mă gram, ragați să se tcot formaluri, ți se bituiți, mă gram, realul rot, gârțulit. Bătăun Roman, samțcarul tău în ciuda cui anșeam o credit, săhel pasoșcala gansa zurulia, te-a zustat amas zebconda accentida. Au imeure prom tău în tuis upro arcoevitios, se există ajori mii reps, săgearul dată se bulebis mesame categorii, umtrosi specialisti, tânăm de bubistuis. Dadgenil პირველ სახელფასოს კოეფიციენტის შესაბამის სანაზღაურებას, რაც დაახლოებით 500 ლარამდე. Და ეს არის ყველასთვის, ანუ არ აქვს განსხვავება. Გამონაკლისი გვაქვს ერთადერთი დეფიციტურ პროფესიებთან დაკავშირებით, თუ იქნა. Თქვენ იცით, რომ კანონი გვაქვს ჩვენ მიღებული დეფიციტური პროფესიების შესახებ. Თუ ამ მიმართულების სტაჟორი იქნა და უწყებას აქვს შესაძლებლობა, ამ შემთხვევაში მას შეიძლება მიეცეს ანაზღაურება არა უმეტეს საჯარო დაწესებულების მეორე კატეგორიის უფროსი სპეციალისტის თანამდებობისთვის დადგენილი მეორე სახელფასო კოეფიციენტის შესაბამისად, რაც არის არა უმეტეს 1000 ლარისა. Ამიტომ განსხვავებები აქ ფიზიკურად ვერ იქნება. Რა შეეხება თანხობრივ მაჩვენებელს, ეს გამომდინარე არის იქიდან, თუ რამდენი სტაჟორი შეიძლება იყოს. ქალბატონმა ხატიამ კითხა, სანამ თქვენ შემოგზანდით ამის თაობაზე. Და ჩვენი უხეში გათვლებით, საშუალო გათვლებით, წელიწადში ეს შეიძლება იყოს დაახლოებით 5000 ადამიანი. Თუ ჩვენ გადავამრავლებთ ამას 500 ლარიან ხელფასზე და გავამრავლებთ 12 თვეზე, ну, შესაბამისად, ის თანხა, რაც გამოვა, დაახლოებით 20-დან 30 მილიონამდე შეიძლება ვიანგარიშოთ ნაერთი ბიუჯეტი მთელი წლის განმავლობაში, ოღონდ ეს სადღაც ერთად კი არ არის აკუმულირებული. ეს იქნება გადანაწილებული სამინისტროების ბიუჯეტებში, მუნიციპალიტეტების ბიუჯეტებში, რეგიონალურ წარმომადგენლობების, ანუ სიპების და ასე შემდეგ. Ანუ აქ რაიმე ისეთ არსებით პრობლემას ეს თანხა საჯარო დაწესებულებებს არ შეუქმნის, სამაგიეროდ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ახალგაზრდებისთვის და ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტი არის საჯარო სექტორისთვის, რომ ახალი კადრების შევსება და მათ დახელოვნების ხელშეწყობის უზრუნყოფა მოახდინოთ. მადლობთ, მეტი კითხვები არ არის. თანამშრომლებს კომით ხატია ძილოსანი ადგილიდან სამწუხაროდ. Კიდევ ერთხელ ალბათ ყველავთ ახდებით ნამდვილად, რომ ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა და კარგი კანონი და მეორე მოსმენისთვის ალბათ იქნება ამაზე მსჯელობაც. შეიძლება უკვე არის სამწუხაროდ დეტალურად არ გავცნობი ვარ წარმოდგენილი ინიციატივას, ამიტომ მქონდა ამდენი კითხვა და მგივიდა. Მადლობა, რომ ძალიან ამომწურავად უპასუხეთ. ჩემი შემდეგი ინტერესის მიმართულება იქნება ის, რომ მაგალითად ერთი და იმავე საჯარო დაწესებულებაში, თქვათ კონკრეტულად სამინისტროში, რომელსაც სხვადასხვა მიმართულებით აქვს სიპები, შეპესები და ასე შემდეგ, შეიქნება თუ არა შესაძლებლობა ადამიანს, რომ სხვადასხვა სისტემის სხვადასხვა სტრუქტურაში, სტრუქტურულ ერთეულში გაიაროს, თქვათ, სტაჟირება და ამითი
Sheinar Chunos, ასე ვთქვათ, დააგროვოს ბევრი წლები, ვთქვათ, ან გარკვეული თვეების რაოდენობა სტაჟის მოგროვების მიზნით, იმიტომ რომ დღეს მოქმედი საჯარო სამსახურის შესახებ კანონი საკმაოდ მკაცრ მოთხოვნებს უყენებს და პრაქტიკულად იმ ცვლილებების გარეშე, რომელიც მეათე მოწვევის პარლამენტმა თქვენი ინიციირებით მიიღო, შეუძლებელიც კი ხდებოდა ახალი სისხლის შედინება საჯარო სამსახურში, იმიტომ რომ იმდენად ჩაკეტილი იყო გარკვეული მიმართულებებით წრე, რომ შეუძლებელს ხდიდა ადამიანების სტაჟირებიდან დაეწყოთ თავიანთი კარიერა. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ინიციატივა და კიდევ ერთხელ მადლობა ამისთვის. Უბრალოდ აი ამ კუთხითაც მეორე მოსმენების დროს თუ იქნება დაზუსტებები, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა რამოდენიმე სხვადასხვა მიმართულებაში, განსაკუთრებით დეფიციტური პროფესიების გათვალისწინებით, დაინახოს თქვათ თავისი თავი, მოსინჯოს ძალები და სადაც უკეთესად შეძლებს თავისი რესურსის წარმოჩენას და თავის რეალიზებას, შეიძლება იქ დაინახოს შემდგომში პოტენციურად დასაქმების შესაძლებლობა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამაზეც მეორე მოსმენის დროს თუ გვექნება უფრო დეტალური მსჯელობა, ძალიან კარგი იქნება. დანარჩენი რაც შეეხება ბიუჯეტთან დაკავშირებულ საკითხებს, ვფიქრობ, რომ ეს ის მიმართულება არის ნამდვილად, სადაც დაგვჭირდება მაქსიმალური მხარდაჭერა და კარგია ის, რომ წინასწარ არის გათვლა გაკეთებული მინიმალურ რაოდენობაზე სტაჟირების და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ როტაციის შესაძლებლობა არსებობს ერთგვარი, ანუ დაახლოებით 5000 ადამიანი ყოველწლიურად შესაძლებელია იყოს ჩართული საჯარო სამსახურში მუშაობაში სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან დიდწილად, როდესაც პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ, ხშირად არ აქვთ ხოლმე ადამიანებს საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილება და ეს მათი მხრიდან გარკვეულ, ასე ვთქვათ, ხების მიმართ გრძნობელობის სხვადასხვა ხარისხის გამოვლინებას უწყობს ხელს. ამიტომ კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ ამ ინიციატივაში და ვფიქრობ, რომ მსგავსი ინიციატივები მნიშვნელოვანწილად შეუწყობს ხელს საჯარო სამსახურში ახალი კადრების შემოდინებას და მათ კარიერულ წინსვლას. მადლობთ. მადლობთ კომიტეტებს, არსურთ ფრაქციები ოპოზიცია, ალექსანდრე აქვეშვილი ადგილდა სამწუხაროდ. Madlova, ორი სიტყვით ვიტყვი მხოლოდ ამ კანონზე, მეორე მოსმენა იქნება კიდე და იმედია უფრო მეტ ყურადღებას მიაქცეს. მათ შორის ჩემი კოლეგები ოპოზიციიდან, იმიტომ რომ ერთი მხრივ წინასაარში მოწელს ეს ძალიან გავს უბრალოდ ამორჩილის მოსყიდვის კანონს, რომელიც ბევრი ახლომე და აი ფულის დარიგების საკითხია ათასობით ახალგაზრდისთვის, რაც შეიძლება რაღაც გაგებით ცუდი არ იყოს ბოლოს და ბოლოს ფულის დარიგება ჯობიავით რაღაც ტიპის რეგულაციები, მაგრამ მე ვგულ მინდა აღვნიშნო, რატომ წევანდელებს რომ საუბრობდით და მე ვამბობდით, რომ 1000 ლარი რო გადავხადო წევანდელებს 48 მილიონი დაგვიჯდება და 500 ლარი ესე იგი დაახლოებით 24 მილიონი და ამაზე იყო კი პასუხი, რომ ფული არ გვაქვსო ბიუჯეტში ამისიო და აი ხა 30 მილიონი აშკარად ამ სტაჟირებისთვის გვაქვს, მაგრამ მე მითხრა ვუყოთ აღვნიშნო, რატომ ხდება ეს და ძალიან მარტივი ამბავია. გაწევა არის დასჯა. ანუ არსებულ სისტემაში პრივილეგირებული ჯგუფები არ გადიან ჯარში. დიდრები, ვიღაცების რაღაც განათლებულები და ამ შემდეგ და მის ყველაზე უპატრონო ის ჯარში მიდის და ამიტომ ისჯება, ასე თქვა, ჯარი დემოქრება და კომისრები ემოქრებიან გაწევით და ხალხს ეშინია და ვიღაცა დიეტაზე ჯდება რომ გახდეს და ვიღაცა, რა ვიცი, კიდე უარესი გეგმები აქვს და ნუ საბედნიეროდ ჯერჯერობით ჩვენი ეკლესიას ეხმარებათ მათ. მაგრამ მეორე მხრივ კი სტაჟად გაფორმება არის ჯილდო და ამიტომ გასაგებია რომ ადამიანს როს ჯი ის რატომ და დააჯილდო, ანუ თუ დასჯა არის გაწევა, მაშინ წესრიგს არ გადაუხდი. თუ სისტემა იმაზე აწყობილი გაქვს რომ ხალხი ძალით უნდა წაიყვანო და დაიმორჩილო, არშიდა აჭდება ხალხი რომ თავისი ნებით მოდის და ბედნიერია და რაღაც გაკეთება უნდა და ერთ პრეტენზიით მოვა შენთან. ხო და მეორე მხრივ რაღაც შენი აქტივისტი დაასაქმო მარტივად საჯარო სექტორში და ამითაც ვთქვათ იხეირო ორბაგა და ადმინისტრაციული რესურსი გაზარდაო, შენერი ინსტრუმენტია და მაგრამ აქტივისტი უნდა დააჯილდოო და ამიტომ ხელფასუხდი და ის გაწეული ჯარისკაცი ის არ დასაჯე. და ამიტომაც არ გამოდის ეს შეთავსება, თორემ მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი რომ 48 მილიონი ან 24 მილიონი გაიხსნა როგორ შევაფასებ
ცნობით შეიძლება ყოფილიყო პრობლემა სიტუაციაში, როცა ქართულიოს ნება ბევრ სხვა შემთხვევაში ფულს ძალიან მარტივად არიგებს, იქ ფერმერები, იქ სტაჟორები. ზოგადად დაარიგეთ ფული, პრობლემა არ, რაც ქვემეთ ფულს დაუბრუნდეთ, ხალს მით უკეთესი, მაგრამ აი ეს ამბავი, რომ გაწევა სიმდოში არაფერში არის, არ თავდაცვასთან, არც რამე სერიოზულ მოვალეობებთან, უბრალოდ კარგი მაგალითია და კიდევ ერთხელ მესმის, რომ ეს ამ კანონს არ ეხება, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ეს გავიაზროთ ამ კანონის, ასე ვთქვათ, მიზნებიდან გამომდინარე და ზოგადად თავდაცვას დროსაც დაუბრუნდებით ამაზე საუბარს იმედია მალე. მადლობა. სხვა მსურველები გამოსულს არიან, დასკვნით სიტყვათ უსურთ. პრინციპში არ ვაპირებდი, მაგრამ ბატონმა სანდრომ ისეთი რაღაც გააჟღერა, რომ არ შეიძლება რომ უპასუხოთ დავტოვოთ, მართლაც უხერხულია იმაზე საუბარი, რაღაც მოსყიდვებზე და ასე შემდეგ. ჩვენ ეს კანონ პროექტი ჯერ კიდევ შარშან დავაინიცირეთ და მაშინ, როდესაც დავაინიცირეთ, ბიუჯეტის კონტექსში ვერ მოხდა იმაზე შეთანხმება, რომ შესაძლებელია ყოფილიყო ის თანხები, რომელიც გამოიყოფოდა ანაზღაურებადი სტაჟირებისთვის. და ამასთანავე გეტყვით, რომ ყველა მზად არ აღმოჩნდა. ჩვენ ერთი წელი ვიმუშავეთ აქტიურად როგორც ფინანსთა სამინისტროსთან, ასევე ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების ყველა წარმომადგენელთან იმისთვის, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მივსულიყავთ. ამიტომ ძალიან წინს, როდესაც იდეა, რომელიც არის ორიენტირებული ჩვენი საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვანი ჯგუფის ხელშესაწყობად, ეს არის ჩვენი მომავალი თაობა, რომლის აღზრდაზე და კარიერულ განვითარებაზეა საუბარი საჯარო სექტორში. როდესაც თუნდაც, ასე ვთქვათ, ირონიის ფორმით ან რაღაცა ხდება განცხადება იმ თაობაზე, რომ თითქოს და ჩვენ ვცდილობთ ვიღაცის მოსყიდვას. აქ საუბარი არის სახელმწიფოებრივ მიდგომაზე და გადაწყვეტაზე. როგორც კი სახელმწიფოს გაუჩნდა შესაძლებლობა, ყისიერად ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და ზუსტად ამისი შედეგი არის ეს, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ყველა რგოლის მხრიდან, ხელისუფლების ყველა რგოლის მხრიდან სრული მზაობა, რომ ანაზღაურებადი სტაჟირება ერთხელ და სამუდამოდ დაინერგოს საქართველოს. ეს პროცესი ესე მარტივად მისაღწევი არ არის. ამიტომ იმის გაცხადება, რომ ეს პროცესი რაღაცა ფორმით უკავშირდება არჩევნებს, ყოველთვის არის არჩევნები, ბატონო სანდრო. ჩვენ რა ეხლა 2 დღის უკან მქონდა არჩევნები შუალედური, ხო? ყოველწლიურად ხედავთ, რომ გვაქვს როგორც ეროვნული არჩევნები, ასევე გვაქვს შუალედური რიგარეშე, უბრალოდ შუალედური არჩევნები და შესაბამისად ეხლა რაღაცის ამაზე მიმ არასწორი იქნება, მაშინ ვერაფერი ვერ გაგვიკეთებია. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება თქვენ დამი და ყველა ადამიანის მიმართ, რომ როდესაც საკითხი დგას ასეთი მნიშვნელოვანი, ჩემი აზრით, საკითხი, რომელიც ეხება ჩვენი მომავალი თაობების განვითარებას და ხელშეწყობას, ძალიან გთხოვთ მაქსიმალურად ზომიერი ვიყოთ განცხადებებში, მით უმეტეს, როდესაც თქვენც ძალიან კარგად იცით, რომ იმ გარემოებასთან დაკავშირებით, რაზეც თქვენ აქცენტი გააკეთეთ, აბსოლუტურად არანაირი კავშირში არ არის ეს. რაც შეეხება თვითონ კანონპროექტის მიმდინარეობას, რა თქმა უნდა, ყველა დეტალზე მზად ვართ, რომ განვიხილოთ მეორე მოსმენის ფორმატში და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ფართე კონსენსუსით შევძლოთ ამ ცვლილებების მიღებას, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ძალიან ბევრ ახალგაზრდას გაუხსნის სამომავლოდ კარიერულ შესაძლებლობების განვითარებას საჯარო სექტორში. მადლობა. მადლობა, საკითხი გახილულია. შემდეგი სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის შესახებ კანონმდებლობა მეორე მოსმენი მოხსენებელი ფინანსთა მინისტრის მოადგილე ბატონი მიხეილ დუნდუა. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ სახელმწიფო შიდა ფინანსური კონტროლის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე კანპროექტს მეორე მოსმენით. პირველ მუხლის პირველ პუნქტში თუ არის ამიცვლება? არ არის ცვლილება. კითხვები არის. მეორე პუნქტი? არ არის ცვლილება. კითხვები არის. მესამე პუნქტი? არ არის ცვლილება. კითხვები არის. მეოთხე პუნქტი? არის ცვლილება. გავითვალისწინეთ კომიტეტის შენიშვნა და ინფორმაციაზე, ინფორმაციის მოწოდებაზე ანგარიშვალდებულ პირთა წრე. წრეს გამოაქვეყნა ორგანიზაციები, საბიუჯეტო ორგანიზაციები, რომელთა დამოუკიდებლობა გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით და სხვა საკანონმდებლო აქტებით. კითხვები არის. მეხუთე პუნქტი? არ არის ცვლილება.
Mogisalmebit, meore bosmenit, gansakhelvat tsarmodgenit sakartvelos tavrobis mier initsiirebul umarlesi antlebis shesakheb sakartvelos kanonshi tsulebis shetanis tavrobis sakartvelos kanon proekts. Pirvel mukhshi tu aris tsuleba? Ar aris tsuleba. Kitkhvebi ar aris meore mukhshi? Ar aris tsuleba. Kitkhvebi ar aris mesame mukhshi? Ar aris tsuleba. Kitkhvebi ar aris meotkhe mukhshi? Ar aris tsuleba. Kitkhvebi ar aris tanamokhsenebul sarsvos kamosvla komitetebs opozitsias umnolesobas sarsvos daskunts sitqva tuksurt. Madloba, didi madloba. Madlob, sagitri gankhvelia. Kargit, amiti amoutsures gansakhvelveli proektebis sia. Ახლა 12:15-ზე დააქტება ბიურო ჩატარდება 12 საათზე განვახლებთ პლენარული სხდომით განვიხილავთ გვექნება კენჭისხრები დღეს განხილვის საკითხის ასევე დაჩქარებული პროექტის განხილვა და 2 საათზე სავარაუდოდ დავიწყებთ ეკონომიკის მინისტრის საათს დღევანდელი სხდომა დახურულია